საღამომშვიდობისა დღეს 4 შაბათი და გადაცემა აგროსექტორი პირდაპირ ეთერში დაბრუნდა მე მისი წამყვანი ჟურნალისტი მარიამ სოლოღაშვილი ვარ. რეგიონების ეკონომიკური განვითარების RED პროგრამის ფარგლებში ჩვენ დღეს სათესლე და სარგავი მასალის სერტიფიცირების საკითხზე ვისაუბრებთ. ასევე შევეხებით თემას იმ მედიატურთან დაკავშირებით, რომელიც მიზნად ისახავდა ჟურნალისტების ინფორმირებულობას ამ მიმართულებით. ამ და სხვა თემებზე ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ სამეცნიერო კვლევითი ცენტრის სტანდარტებისა და სერტიფიცირების სამსახურის უფრო სპეციალისტთან ანი დევიძესთან ერთად. საუბრის დაწყებამდე კი ვნახოთ ჩემი კოლეგების მიერ მომზადებული სიუჟეტი. თეო ბარბაქაძე და გიორგი გოლიჯაშვილი ესწრებოდნენ მედიატურს თელავში. თესლისა და სარგავი მასალების სერტიფიცირების მოსამზადებელი სამუშაოები 2015 წლიდან მიმდინარეობს. თუმცა კანონი ძალაში 2017 წლის 1 ივნისში შევიდა. სასოფლო-სამეურნეო კულტურათა ჯიშების სერტიფიცირება ნებაყოფლობითია. გარდა საქართველოს მთავრობის მიერ განსაზღვრული სავალდებულო სერტიფიცირების დაქვემდებარებული სასოფლო-სამეურნეო კულტურათა ჯიშებისა. სერტიფიცირებული თესლი არასერტიფიცირებულისგან განსხვავებით მეტ სარგებელს უზრუნველყოფს. სერტიფიცირებული ნიშნავს გარანტირებულ ზრდად საბოლოოდ მაღალ ხარისხსა და ფართო წარმოებას განაპირობებს. უახლოესმა კვლევებმა აჩვენა, რომ ბოლო 25 წლის განმავლობაში მარცვლეულის საშუალო მოსავლიანობის თითქმის 90%-იანი ზრდა მცენარეთა სელექციაში დანერგილი ინოვაციების დამსახურებაა, რომელიც წელიწადში 1 ჰექტარზე 100 კილოგრამით მეტ მოსავლიანობას უზრუნველყოფს. სერტიფიცირებული თესლი არის გაწმენდილი სარეველებისგან და შეიცავს მკაცრად დადგენილი მინარევების ლიმიტირებულ რაოდენობას. მასში ჯიშობრივი სიწმინდე დაცულია, სათესლე მასალა დოკუმენტირებულია და მისი ხარისხი უხვი მოსავლის მიღების საშუალებას იძლევა. სერტიფიცირების პროცედურები ტარდება საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად. სერტიფიცირების პროცედურები მოიცავს რამოდენიმე ეტაპს. პირველი ეტაპი ეს არის თვითონ ის მწარმოებელი ფერმერი თუ კერძო პიროვნება, ვისაც სურს სერტიფიკაციის პროცესში ჩართვა, მან წარმოადგინოს განაცხადი სასერტიფიკაციო ორგანოში. შემდგომ ეს განაცხადი განიხილება და ამ განაცხადის საფუძველზე ტარდება შემდგომი პროცედურა, ეს არის საველე ინსპექტირება. საველე ინსპექტირების დროს ხდება ჯიშის ჯიშობრივი ხარისხის დადგენა, ჯიშობრივი სიწმინდის დადგენა, რომელსაც ატარებს უშუალოდ საველე ინსპექტორი. შემდგომი პროცედურა ეს არის უკვე ლაბორატორიული ანალიზები, კერძოდ ლაბორატორიაში ჯიშის თესვითი ხარისხის შემოწმება, როგორიც არის აღმოცენების უნარი, ანალიზური სიწმინდე, სიმართლის მასა. ამის შედეგად ლაბორატორიული ანალიზის შედეგად დადგინდება ჯიშის თესვითი ხარისხი. ხოლო შემდგომ ჯიშობრივი და თესვითი ხარისხის შედეგების საფუძველზე ხდება უკვე სერტიფიკატების გაცემა, რომელიც წარმოადგენს ბოლო პროცედურას სერტიფიცირების სისტემის. კახეთის რეგიონში გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის FAO-ს და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამეცნიერო კვლევითი ცენტრის ორგანიზებით თესლისა და სარგავი მასალის სერტიფიცირების სისტემა განხორციელებული და დაგეგმილი პროექტები გაიმართა. განხილვა სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე იური ნოზაძე ესწრებოდა, რომელმაც სოფლის მეურნეობის სამინისტროს ძირითად მიმართულებებსა და სერტიფიცირების მნიშვნელობაზე ისაუბრა. ინოვაციების გარეშე სოფლის მეურნეობა ვერ განვითარდება. სწორედ ყველაზე მეტი ზიანი სოფლის მეურნეობა მიიღო მაშინ, როცა მოიშალა სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტები. და სწორედ ამიტომ იყო საჭირო, რომ შექმნილიყო სამეცნიერო კვლევითი ცენტრი, რომელიც შეიქმნა სოფლის მეურნეობის სამინისტროს დაქვემდებარებაში. სამეცნიერო კვლევითი ცენტრის პირველი მთავარი ამოცანაა, რომ აღადგინოს აგრარული მეცნიერება და ამაზე ბოლო 3 წელიწადია საკმაოდ წარმატებით ართმევს. აღნიშნული პროექტის განხილვა საქართველოში მოქმედი მედია საშუალებების წარმომადგენლებისთვის გაიმართა. სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილემ და სამეცნიერო კვლევითი ცენტრის დირექტორმა თესლისა და სარგავი მასალების სტანდარტებზე სერტიფიცირების პროგრამის განხორციელებისთვის გადადგმულ ნაბიჯებზე ამომწურავი ინფორმაცია მოწვეულ ჟურნალისტებს მიაწოდეს. კანონპროექტი სამეცნიერო კვლევითი ცენტრის მიერ მომზადდა, რომელიც სასოფლო-სამეურნეო კულტურათა ჯიშების თესლისა და სარგავის მასალების წარმოებასთან, გადამუშავებასთან, სერტიფიცირებასთან, იმპორტთან დაკავშირებულ ურთიერთობებს არეგულირებს. გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის FAO-ს პროექტის მენეჯერმა ბექა ძაძამიამ ჟურნალისტებს მეთესლეობის სექტორის რეაბილიტაციის პროგრამა, სერტიფიცირების მსოფლიო პრაქტიკა და ევროკავშირის ბაზრის მოთხოვნები გააცნო. ფერმერთა რეგისტრაცია არის ხელსაწყო, რომელიც მიცემს სოფლის მეურნეობის სამინისტროს ძალიან კარგ შესაძლებლობას იმისა, რომ იცოდეს რა საქმიანობს ფერმერი. შესაბამისად მას ექნება უკეთესი პირობები იმისთვის, რომ დაამუშავოს კარგი პროგრამები, ისეთი მიზნობრივი დაფინანსების, რაც უშუალოდ სჭირდება ფერმერს კონკრეტულ რაიონში და კონკრეტულ რეგიონში. ასევე ეს სისტემა არის ძალიან კარგი კონტროლისთვის.
პროგრამის კონტროლისთვის, როგორ განხორციელდა და ასე შემდეგ. რეგისტრაციის კუთხით ეს იყო მხოლოდ საპილოტო პროექტი. დღესდღეობით სოფლის მეურნეობის სამინისტრო მუშაობს ზოგად კონცეფციაზე, ამ პილოტზე დაყრდნობით, ამ ჩვენ რაც შევძელით ეს არის ის, რომ მივეცით რეკომენდაციები სამინისტროს, თუ რა დასჭირდებოდა იმისთვის, რომ გამართული სისტემა განხორციელებულიყო საქართველოში. სავარაუდოდ ზაფხულის ბოლოსთვის უკვე სოფლის მეურნეობის სამინისტროს ექნება კონკრეტული ხედვა, თუ როგორ განახორციელებს საქართველოში ფერმერულ რეესტრს. მსგავსი სემინარები მნიშვნელოვანია მედიის წარმომადგენლებისთვის, რადგან ჩვენ მივიღებთ მნიშვნელოვანი ინფორმაცია, თქოთ, ამ დარგის მიმართულებით და ჩვენ უკვე შესაძლებლობა მოგვეცემა უშუალოდ ჩვენს მაყურებელს, მკითხველს თუ მსმენელს მივაწოდოთ დეტალურად, უფრო სწორად ინფორმაციები და ვფიქრობ, რომ ეს დაგვეხმარება ჩვენც და გაგვიოლებს როგორც ჟურნალისტებს სამუშაოს. ის რომ მედია იყოს ჩაყენებული ამ ცვლილებების შესახებ საქმის კურსში და მედია ერკვეოდეს ამ ცვლილებების შინაარსში, რადგან შემდეგ სწორი რეაგირებები მოახდინოს ცვლილებებზე, არის ძალიან მნიშვნელოვანი და ზოგადად ვფიქრობ, რომ ძალიან კარგია, როდესაც იგივე სამინისტრო საერთაშორისო ორგანიზაციების მხარდაჭერით მსგავსი ტიპის საინფორმაციო სემინარებს ატარებს ჟურნალისტებისათვის. 76 ნებაყოფლობითი სერტიფიკატი უკვე გაცემულია. სერტიფიცირების პროცესი ნებაყოფლობითია. სავალდებულო 2018 წლის 1 იანვრიდან გახდება და მხოლოდ ხორბალს შეეხება. სავალდებულო სერტიფიკატს გასცემს საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროს უფლებამოსილი ორგანო ან კანონმდებლობით დადგენილი აკრედიტებული პირი. აღნიშნული კანონპროექტით ფერმერებს ეძლებათ საშუალება გაეცნონ ახალ ტექნოლოგიებსა და სტანდარტებს და მოახდინონ საკუთარი მოსავლის ექსპორტი. როგორც კვლევითი ცენტრის დირექტორის მოადგილე ნუდარ ხატიაშვილი აღნიშნავს, სოფლის მეურნეობაში მოწესრიგებული გარემო ინვესტიციების მოზიდვის საუკეთესო საშუალებაა. ფერმერს უჩნდება შესაძლებლობა გაეცნოს საერთაშორისო წესებს, სტანდარტებს, რომელთაც პროდუქტი უნდა აწარმოოს, ახალ ტექნოლოგიებს. საშუალება ეძლევა მას პროდუქტი გაორმაგოს, რომელსაც დღეს იღებს და გაიტანოს ექსპორტს. გარდა ამისა, პროცესში შეიძლება და ჩაერთოს მცირემიწიანი ფერმერები, რომელთაც შეუძლიათ მაღალი კლასის სათესლე და სარგავი მასალა აწარმოონ, რომლის ფასი ორჯერ უფრო მეტია ჩვეულებრივ პროდუქტზე. სისტემა ასევე გვაძლევს საშუალებას, რომ ქვეყანაში შემოვიდეს ინვესტიციები, ანუ მოწესრიგებულ გარემოში უცხოელი ინვესტორი მზად არის ჩადოს გარკვეული თანხები. აღსანიშნავია, რომ 2019 წლის 1 იანვრამდე კულტურათა თესლისა და სარგავი მასალის სერტიფიცირება უფასო იქნება. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და ახლა საუბარს უკვე ჩვენ სტუმართან ერთად განვაგრძობთ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ქალბატონო ანი, დიდი მადლობა რომ ხართ დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი. რომ გითხრათ უფრო დეტალურად და ფერმერებისთვის გასაგებენაზე, რას ნიშნავს თესლის და სარგავი მასალის სერტიფიცირება? ზოგადად პროდუქტის ან პროცესის სერტიფიცირება ეს არის შესაბამისობის შეფასება. გარკვეულ შედარება რასთან შესაბამისობა, გარკვეულ სტანდარტებთან და ნორმებთან. ანუ თესლსაც და სარგავ მასალასაც აქვს თავისი სტანდარტები, რომელთა შესაბამისობაც დგინდება სერტიფიცირების პროცესში. და ამ პროცესის შემდეგ გაიცემა დოკუმენტი, ეს გახლავთ სერტიფიკატი, რომელიც ადასტურებს, რომ ესა თუ ის მასალა არის კონკრეტულად რომელი ჯიშიც იყო დეკლარირებული და წარდგენილი მოთხოვნა, რომელი ჯიშიც იყო, რომ ჩატარებული იყო სერტიფიცირება, სერტიფიკატი ადასტურებს სწორედ იმას, რომ ეს ჯიში არის კონკრეტულად ნამდვილად ეს ჯიში, ამა და ამ კლასის, ამა და ამ რეპროდუქციის, კონკრეტულად რომელი წლის მოსავალია, ვინ აწარმოა, ანუ სერტიფიკატი არის ერთგვარი დიპლომი, დოკუმენტი სათესლე მასალისა. ეხება ეტიკეტირებას? ეტიკეტი აუცილებელი ახლდეს ყველა ტომარაზე იყოს ეტიკეტი და სანერგე მასალაზე როცა ვლაპარაკობთ, ყველა ნერგზე იყოს შეგმული ეტიკეტი. ეტიკეტიც ასევე გარკვეული ინფორმაციის მატარებელია, მასზეც დატანილია ის აუცილებელი მაჩვენებლები, რომელიც საჭიროა მყიდველისათვის, მომხმარებლისათვის, რომ იცოდეს, რადგან მომხმარებელს უფლება აქვს მიიღოს ხარისხიანი მასალა, ასევე მისი საკუთრება იყოს დაცული იყოს მისი ჯიბე. ფერმერები პირველ რიგში ფერმერები ზარალობენ, როდესაც ყიდულობენ გაურკვეველი წარმომავლობის მასალას, გაურკვეველი წარმოშობის ნერგს, რომელსაც მხოლოდ ყიდველს სიტყვაზე ენდობიან, ასე ვთქვათ, და არ აქვს არანაირი ეტიკეტი, არ აქვს სერტიფიკატი. რა თქმა უნდა, თავშივე განწირულია ფერმერი. ის ვერ მიიღებს შესაბამისად
მაღალ მოსავალს. სწორედ ეს არის ერთ-ერთი პირობაც საქართველოში, რომ ასეთი დაბალია მოსავლიანობა, რომ არ არეგულირებს ამას არანაირი სისტემა, არანაირ ჩარჩოებში არ არის მოქცეული და ბაზარი ესე ესე ვთქვათ უხეშად მიშვებულია. საბაზრო პირობებში პირისპირ არის დარჩენილი ფერმერი ყოველგვარი დაცვის გარეშე და კეთილსინდისიერი ფერმერები ამ შემთხვევაში ზარალობენ, იმიტომ ვერ უწევენ კონკურენციას არა კეთილსინდისიერ ფერმერს იმ არასასურველ გარემოს, სადაც იწარმოება ესეთი დაბალხარისხიანი, დაბალი კატეგორიის სათესლე მასალა და ესენი ვერაფრით ვერ ადასტურებენ მათი სათესლე მასალის სიკარგეს, თუ არ ექნებათ სერტიფიკატი. რამდენად იყო ქალბატონო ანი შესწავლილი ბაზარი, ვიდრე კანონმდებლობაში ესრულება შევიდოდა და რატომ გადაწყდა თავდაპირველად, რომ სწორედ ხორბლის მიმართულებით ყოფილიყო სერტიფიცირება დაწყებული? დიახ, კანონის აუცილებლობა ჯერ ერთი ვახსენოთ ისიც, რომ გაჩნდა ევროასოცირების ხელშეკრულებიდან ევროპიდან წამოსული დირექტივების შემდეგ. ანუ 11 დირექტივა ეხება სოფლის მეურნეობის კონკრეტულად ამ სფეროს და ევროპა გვაძლევს გარკვეულ მითითებებს, რომ გახდე ისეთი, როგორც ევროპის ქვეყნებია, უნდა ვაკმაყოფილებდეთ გარკვეულ მოთხოვნებს. ანუ თესლისა და ნერგის ბაზარზე რეგულაციას გარკვეული დირექტივები არეგულირებს და ეს დირექტივები თავისთავად უნდა შეგვესრულებინა. ეს ერთი პირობა იყო. მეორე ის, რომ შესწავლილი იქნა ბაზარი, გარემო, ეს სექტორი, მეთესლეობის სექტორი, ასე პირდაპირ არ ხდება კანონის მიღება, იმიტომ რომ შეიძლება არ იყოს ეს კონკრეტული სექტორი მზად კანონისათვის და თავშივე ჩაკლას თუნდაც რაღაც ჩანასახში მყოფი სფერო, როდესაც ის არ არის მზად. შესწავლილი იქნა მდგომარეობა, გაკეთდა ანალიზი, დაიწერა დასკვნა, FAO იყო ჩართული, გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის საერთაშორისო ორგანიზაცია ამ კვლევაში, იყო ექსპერტები, იყვნენ ჩართული, საერთაშორისო ექსპერტები იყვნენ მოწვეულები, იქნა შესწავლილი გარემო და შესაბამისად დასკვნა დაიწერა ისეთი, რომ ჩანდა, რომ ბაზარს არ არეგულირებდა არანაირი საკანონმდებლო აქტი, არანაირი დოკუმენტი და აუცილებელი იყო რაღაც გარკვეული რეგულაციის შემოღება. აუცილებლობა გახდა კანონის დაწერისა. სამეცნიერო კვლევითი ცენტრის ინიცირებით მოხდა ეს კანონის შექმნა, ჩვენს სამსახურში შეიქმნა სამინისტროს მონაწილეობით და წელიწადნახევრის განმავლობაში დაიხვეწა, დამუშავდა, შემდეგ გაიარა გარკვეული ინსტანციები, მოგეხსენებათ, კანონის მიღება ასეთი მარტივი არ არის. ძალიან ბევრი ექსპერტი გვეხმარებოდა, FAO-სა და ავსტრიის განვითარების სააგენტოდანაც დახმარება იყო, რა თქმა უნდა. და 1 ივნისს საქართველოს მთავრობამ დაამტკიცა კანონი სავალდებულო სერტიფიცირებას დაქვემდებარებული სასოფლო-სამეურნეო კულტურათა ჯიშების, გასავრცელებლად დაშვებისა და მეთესლეობის შესახებ. ჯერ ძალიან ცოტა დრო არის გასული მას შემდეგ, რაც კანონის იმპლემენტაცია მოხდა, მაგრამ თუ მოგმართეს უკვე ფერმერებმა სერტიფიცირებისთვის? იცით როგორ მოხდა, სანამ კანონი ძალაში შევიდოდა, სისტემის დანერგვის ფარგლებში, კვლევის და დანერგვის ფარგლებში ჩვენ 2015 წლიდან პარალელურად დავიწყეთ. არ დაველოდეთ კანონის მიღებას, დავიწყეთ სერტიფიცირების პროცედურების განხორციელება, რა თქმა უნდა, ნებაყოფლობით სისტემაში, ვისაც სურვილი ჰქონდა, ის ფერმერები მოგმართავდნენ. პირველ წელს იყო 7 ფერმერი, 7 მეთესლეობის მწარმოებელი ფერმერი, რომელიც დარეგისტრირდა ჩვენს მონაცემთა ბაზაში, მათ სურვილი გამოთქვეს სერტიფიცირების სისტემაში ჩართვაში და მეორე წელს უკვე გაორმაგდა ეს რიცხვი 15 ფერმერამდე ავიდა. ანუ ჩანდა, რომ სექტორი მზად იყო ამისათვის. მათი მხრიდანაც კი მოდიოდა მოთხოვნა, რომ სურვილი ჰქონდათ და მოთხოვნა ჰქონდათ, რომ შეგვემოწმებია მათი ნაკვეთები, შეგვემოწმებია მათი სათესლე მასალა, მათი ბეღლები, ასე ვთქვათ, სადაც ჰქონდათ და საწყობებული. და ამ კვლევისა და აპრობაციის ფარგლებში დავიწყეთ სერტიფიცირების პროცედურების განხორციელება. 2 წლის განმავლობაში გამოჩნდა ეს შედეგი, თვალნათლივ ჩანდა, რომ ძალიან გაიზარდნენ ფერმერები, როგორც ცოდნის დონით, აი ამ რეგულაციებს ვაცნობდით პარალელურად, რა თქმა უნდა, ყველა შეხვედრას ჰქონდა საინფორმაციო საკონსულტაციო ხასიათი
ვაცნობდით ამ მოთხოვნებს, რეგულაციებს, თუ რა როგორ უნდა გაეკეთებია, რა შეზღუდვები იყო თესლის წარმოების მხრივ, სხვა არის სამეურნეო მარცვლის წარმოება და სხვა არის სათესლე მარცვლის წარმოება, გაცილებით უფრო რთული პირობებია, თუმცა არც ისეთი რთული, რომ ქართველ ფერმერებს ის ვერ დაეკმაყოფილებინათ. და სწორედაც ამ 2 წლის განმავლობაში ამ პროცესებმა აჩვენა, რომ ისინი სრულიად მზად იყვნენ სავალდებულო სერტიფიცირებაში ჩართვისათვის. არათუ ნებაყოფლობითი, არამედ სავალდებულო სერტიფიცირების მოთხოვნებსაც ისიც სრულიად თავისუფლად დააკმაყოფილებდნენ. და შესაბამისად კანონში ეხლავე ჩაიდო ის, რომ 2018 წლის 1 იანვრიდან ხორბლის კულტურა გახდება სავალდებულოდ სერტიფიცირებისათვის სავალდებულო კულტურა. დანარჩენი კულტურები რჩება ისევ ნებაყოფლობით ფარგლებში. გასაგებია, თქვენ ახსენეთ, რომ 2 წლის განმავლობაში სწავლობდით ბაზარს. რა ხდება ჩვენს რეგიონში, ამ შემთხვევაში ქვემო ქართლზეა საუბარი, მარსოულ კულტურებთან მიმართებაში, თუ არიან ფერმერები ამ მიმართულებით დაინტერესებული, მაგალითად, ჩვენ ვიცით მსხვილი ფერმერები, რომლებიც სელექციური ჯიშების გამოყვანაზეც მუშაობენ, რამდენად არის ჩართულობა მათი მხრიდან? პირველი ფერმერი, ვინც ალბათ პირველ რიგში უნდა ვახსენოთ საქართველოში, ერთადერთი ფირმა მეთესლეობის მწარმოებელი, ეს არის ლომთაგორა, მით უმეტეს თქვენს რეგიონშია ეს ფირმა, რომელიც დაკავებულია პირველადი მეთესლეობით. სხვა არც ერთი ფირმა, რომელიც თესლს აწარმოებს დღესდღეობით, პირველად მეთესლეობას არ აწარმოებს. იმიტომ რომ ძალიან რთულია, იცით, სელექციური სამუშაო არის უაღრესად რთული. ძალიან რთული პროცესია. 7-8 წელი ჭირდება სელექციონერს, რომ ჯიში შექმნას. შეიძლება 10 წელი გავიდეს. სწორედ ეს არის იმის მიზეზი, რომ არ არის დაინტერესება, თქვენ როგორ ფიქრობთ? რა თქმა უნდა, რთული გზა და აი ამ სისტემის მოშლამ კიდე განაპირობა ის, რომ ფაქტიურად სელექციონერს დაეკარგა ფუნქცია. სელექციონერი დარჩა თამაშგარე მდგომარეობაში. ანუ თესლის მწარმოებლები თავისუფლად იღებდნენ ნებისმიერ ჯიშს, თესავდნენ ისე რომ ასე ვთქვათ, არც ეკითხებოდნენ სელექციონერს. სელექციონერმა უნდა მიიღოს გარკვეული სარგებელი, ხო, მისი ჯიშის მან რომ ჯიში გამოიყვანა და შემდეგ ეს ჯიში გამოყენებადია, კომერციულია, ამ ჯიშიდან სარგებელს ნახულობს ფერმერი, მეწარმე და სელექციონერი უგულვებელყოფილი იყო ამ პროცესში. ამ კანონში სწორედაც ეს საკითხებიც არის ჩადებული, რომ დაცული იყოს სელექციონერის უფლება. შესაბამისად, სელექციონერი მიიღებს ეგრეთ წოდებულ როიალიტებს, რაც მას ეკუთვნის, ანუ ნებართვა უნდა მოსთხოვოს თესლის მწარმოებელმა, ნებართვა უნდა აიღოს სელექციონერისაგან. შესაბამისად, უკვე სელექციონერი ერთვება აი ამ ჯაჭვში და აღარ რჩება თამაშგარე მდგომარეობაში. მას ეს თანხა წახალისების საშუალებასაც აძლევს, სტიმულსაც აძლევს და იმის საშუალებასაც აძლევს, რომ მან გააგრძელოს მუშაობა და თუნდაც ის ახალი თაობა, ვინც სელექციაში არც იფიქრებს არავინ, რომ სელექციურ სამუშაოს გაყვეს, ხო, როცა ასეთი უუფლებო, დაუცველი, ანაზღაურებადი არ არის ეს პროფესია, ამიტომ ეს ერთგვარად წაახალისებს კიდეც და სტიმული იქნება დიდი. რომ ეს საკითხი ჩადებულია კანონში. კარგით, სტუმართან ერთად განვაგრძობთ საუბარს ჩემმა კოლეგამ თეო ბარბაქაძემ, კახეთში სოფლის მეურნეობის კვლევითი ცენტრის დირექტორი ლევან უჯმაჯურიძეს ჩაწერა ვრცელი ინტერვიუ სათესლე და სარგავის მასალების სერტიფიცირებასთან დაკავშირებით. ნახოთ. საქართველოში შემოტანილი სათესლე მასალას აუცილებლად უნდა ჰქონდეს სერტიფიკატი დამადასტურებელი იმისა, რომ ეს ჯიში არის ჯიშურად ერთგვაროვანი, მაგრამ მხოლოდ და მხოლოდ ეს არ არის საკმარისი იმისა, რომ ფერმერი იყოს გარანტირებული, რომ ესა თუ ის ჯიში, რომელიც უცხოეთიდან არის შემოტანილი, კონკრეტულ ეკოლოგიურ პირობებში მოგცემს იგივე მოსავალს, იგივე ხარისხობრივ მაჩვენებლებში, რასაც ეს ჯიში იძლევა თავის წარმოშობის ქვეყანაში. გამომდინარე აქედან საქართველოში მასობრივად სხვადასხვა მარცვლეული კულტურის ან კარტოფილის ან სხვა მცენარეთა სათესლე მასალის შემოტანამდე აუცილებლობად წარმოადგენს ამ ჯიშის გამოცდა
გამოცდა, რომელიც იძლევა იმის საფუძველს მომავალში ამ ჯიშმა ამა თუ იმ ეკოლოგიურ პირობებში მოგვცეს ის მაჩვენებლები, რომელიც მაჩვენებლების დამაკმაყოფილებელი იქნება ფერმერისათვის განსაკუთრებით რაოდენობრივი და ხარისხობრივი მაჩვენებლების კუთხით. ყველა პარტია სათესლე ხორბლისა, რომელიც ნაწარმოებია როგორც საქართველოში, ასევე მის საზღვარგარეთ და შემოტანილი არის საქართველოში სათანადო დოკუმენტაციის თანხლებით. ეს არის მას ასე ვთქვათ, თან ახლავს სერტიფიცირების ორგანოს მიერ გაცემული დოკუმენტი, რომელთა მეშვეობითაც დგინდება, რომ ეს მასალა არის სერტიფიცირებული, ეტიკეტირების წესის დაცვით, გამოყენებით, პარტიის ნომრით, წონით, წარმოებელის და ასე შემდეგ სხვა მახასიათებლებით. და ყოველივე ამის ნახვის შემდეგ ფერმერს აქვს უპირობო გარანტია იმისა, რომ ეს სათესლე მასალა არის ნამდვილად სერტიფიცირებული. ყოველგვარი ამის გარეშე რეალიზირებული თესლი, რომელიც სამწუხაროდ ძალიან მრავლად ხდება საქართველოს ბაზარზე, ან ადგილობრივი წარმოების, ან იმპორტირებულია უცხოეთიდან და არ ახლავს მას სათანადო, ასე ვთქვათ, წარმომავლობის დოკუმენტაცია სერტიფიცირებასთან დაკავშირებით, რისკის შემცველია და ეს უკვე ფერმერის, ასე ვთქვათ, სურვილზეა დამოკიდებული, დათესოს თუ არა, არ დათესოს მანეს თესლი. შედარებით ძვირია სერტიფიცირებული თესლი ჩვეულებრივთან შედარებით, იმდენად, რამდენადაც აქ გარანტირებულია როგორც ჯიშური ერთგვაროვნება, ასევე ხარისხობრივი მაჩვენებლები, აქედან გამომდინარე, რაც იაფია, ბუნებრივია, ის ყოველთვის ძვირადღირებულია თავისი თვითღირებულებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ მოსავლიანობა დაბალია და თვითღირებულება მაღალი. ქალბატონოვანი, საინტერესოა რა პროცედურების გავლა დასჭირდებათ ფერმერებს, რომლებიც სათესლი და სარგავი მასალის სერტიფიცირებას გადაწყვეტენ? პროცედურები არ არის რთულად გასავლელი. იწყება ძალიან მარტივი განაცხადის ფორმის შევსებით. უნდა შეავსონ ეს განაცხადის ფორმა, მას შემდეგ როგორც მოგმართავენ, მას შემდეგ შეავსებენ ამ ფორმას. ფორმაში ივსება მათი საკონტაქტო ინფორმაცია და დეკლარირებას აკეთებენ, თუ რომელი ჯიშის მეთესლეობას აპირებენ, რომელი ჯიშის სათესლე მასალის წარმოებას აპირებენ, რა კატეგორიას თესავენ. ეს განაცხადი ივსება მათი, თესლის დათესვამდე ერთი თვით ადრე. რომ სერტიფიცირების სამსახური მოემზადოს იმისათვის, რომ შეიტანოს ის მონაცემთა ბაზაში, განიხილოს განაცხადი. განაცხადის განხილვის შემდეგ მას კიდე დანართები ახლავს, აუცილებელია წეხარაც ვახსენეთ, მოიტანოს ნებართვა სელექციონერისაგან მიღებული, რაც თითქმის არ ქონდათ აქამდე მეწარმეებს. ეს ნებართვა სქემატური ნახაზი თუ სად მდებარეობს ეს მინდორი, რომ შემდეგ საველე ინსპექტორს არ გაუჭირდეს მიგნება. ამით შემოიფარგლება განაცხადის გაკეთება მასერტიფიცირებელ ორგანოში. შემდეგ თესავს მეწარმე თავის ხორბალს, თუ რომელიმე მარცვლეულს ნებისმიერ და გვიძახის, საველე ინსპექტორს უძახის მაშინ, როდესაც მცენარეები მიაღწევენ უკვე ყვავილობის ფაზას. ამ პერიოდში ყველაზე კარგად ჩანს ჯიშობრივი ნიშნები. საველე ინსპექტორი მიდის და მინდვრად ამოწმებს, რამდენად სუფთაა ჯიშობრივად ნათესი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი. ამ პროცესის შემდეგ მნიშვნელოვანი დოკუმენტიც დგება, საველე საინსპექციო აქტი დგება, რომლის შემოწმების შემდეგ შეიძლება აქ დასრულდეს სერტიფიცირების პროცესიც, თუ კი ის ვერ აკმაყოფილებს, მინდორი ვერ აკმაყოფილებს გარკვეულ მოთხოვნებს. ჯიშობრივად უნდა იყოს სუფთა. ძალიან ხშირი იყო შემთხვევები პირველ წელს, რომ იყო რამდენიმე ჯიში შიგშერეული ნათესში, 2-3, უარეს შემთხვევაში 7-8 ჯიში. იყო სახეობრივათაც დაბინძურებული, ეს ნიშნავს იმას, რომ მაგალითად ხორბალში რო ქერი შეერევა ან ტრიტიკალე. წარმოუდგენლად დაუშვებელია ასეთი რამე. აღარაფერს ვამბობსარეველებზე, რა თქმა უნდა, სათესლე ნაკვეთიარეველებისაგან სუფთა უნდა იყოს, დაავადებული არ უნდა იყოს და ამას ყველაფერს ამოწმებს საველე ინსპექტორი. ინსპექტორის დასკვნის შემდეგ, თუ ეს ყველაფერი კარგად არის მის ნაკვეთში, მოსავალს იღებს ფერმერი, გაასუფთავებს, გააშრობს, დააბინავებს, დააფასოებს ტომრებში ან კონტეინერებში, რაშიც აპირებს რეალიზაციას და ისევ მიმართავს მასერტიფიცირებულ ორგანოს, რომ წავიდეს წარმომადგენელი და აიღოს უკვე თესლის ნიმუშები, საანალიზო თესლის ნიმუშები.
ეს გარკვეული მეთოდიკით ხდება ეს პროცედურა, რანდომულად ასე რანდომულად იღება სხვადასხვა ტომბრებიდან შემთხვევითი შერჩევის პრინციპით. ერთიანდება ეს ნიმუში და მიდის ლაბორატორიაში. ლაბორატორიაში უკვე ხდება თესლის ხარისხობრივი მაჩვენებლების შემოწმება. თუ მინდორში ხდებოდა მისი ჯიშობრივი მაჩვენებლების შემოწმება, ჯიშობრივი ნიშან-თვისებების დადგენა, რამდენად შეესაბამებოდა ესა თუ ის ჯიშს, ამა თუ იმ ჯიშს, წარდეკლარირებულ ჯიშს, უკვე ლაბორატორიაში ხდება ხარისხობრივი მაჩვენებლების შემოწმება. ეს არის პირველ რიგში ტესტი აღმოცენებაზე, ანუ აღმოცენების უნარი ეს პირველი ტესტია, რომელიც უნდა ჩატარდეს. მინარევებზე ტესტი, რომ არ იყოს იქ შერეული მინარევები ან მიწის ნაწილაკები, ნამტვრევი მარცვალი, ნამჯის ნაწილაკები, ესენიც დაუშვებელია სათესლე მასალაში. მათი არსებობა, გარკვეული ნორმებია დასაშვები. 1000 მარცვლის მასა ტენიანობა ძალიან მნიშვნელოვანი ტესტია, იმიტომ რომ არ იყოს მაღალი მარცვლის ტენიანობა ტომარაში, რადგან შემდეგ არ მოხდეს ჩახურება, დაობება და ხარისხის გაუარესება. ამ ყველაფრის შემოწმების შემდეგ უკვე ლაბორატორია ცდებს თავის დასკვნას და ორივე დასკვნის საფუძველზე, ჯიშობრივი სიწმინდის დამადასტურებელი დოკუმენტის საფუძველზე და ხარისხობრივი მაჩვენებლების დასკვნის საფუძველზე გაიცემა შემდეგ სერტიფიკატი. ანუ ეს არის უკვე დამაგვირგვინებელი ამ პროცესის საბოლოო დოკუმენტი, რომელშიც ასახულია, როგორც ეხან მოგახსენეთ, ჯიშის სახელწოდება არის მითითებული, მისი კატეგორია, რეპროდუქცია, რომელი წლის მოსავალია, ვის მიერაა ნაწარმოები, რამდენი პროცენტი აქვს სიწმინდე, რომელ სტანდარტებს იქნა შედარებული და ასე შემდეგ. ლაბორატორიები ძირითადად საერთაშორისო სტანდარტად იყენებენ ისტას წესებს. ისტა ეს არის საერთაშორისო თესლის ტესტირების საერთაშორისო ორგანიზაცია და ყველა თითქმის თესლის მწარმოებელი კომპანია ამ ლაბორატორიებს მიმართავს და აი ამ წესების თანახმად ადგენს თესლის ხარისხობრივი მაჩვენებლებს. ჩვენც ისტას სტანდარტებს ვნერგავთ ლაბორატორიაში, ისტას წესების მიხედვით ვმუშაობთ და ვცდილობთ საერთაშორისო სტანდარტებს მიუახლოვდეთ, ჰარმონიზაცია გავაკეთოთ, მართალია ძნელია ქართული რეალობა შეუსაბამო ევროპულ რეალობას და საერთაშორისო ქვეყნების მდგომარეობას, მაგრამ ნელ-ნელა ეს ნაბიჯ-ნაბიჯ თუ არ დავიწყეთ, არასოდეს არ იქნება და ამიტომ ვცდილობთ. ახალი კანონმდებლობის თანახმად გაუტანოვანი რეგულაცია ამოქმედდება 2018 წლის 1 იანვრიდან და ეს უკვე სავალდებულო გახდება. ამოქმედებულია, მაგრამ 2018 წლიდან უკვე სავალდებულო გახდება ხორბლის თესლის სერტიფიცირება. რა იქნება შემდგომი ეტაპი, ანუ გარდა ხორბლისა, თუ იგეგმება, რომ სხვა კულტურების სერტიფიცირებაც მოხდეს და თუ არის ამ მხრივ მუშაობა უკვე დაწყებული? კანონი მანამდე შევა ძალაში, მაგრამ 2018 წლის 1 იანვრიდან უკვე ხორბალი გახდება სავალდებულო სერტიფიცირებას დაქვემდებარებული, იმიტომ რომ ხორბლის მწარმოებელი ფერმერები ამისათვის, როგორც მოგახსენეთ, მზად არიან უკვე აბსოლუტურად, როგორც ცოდნით, ასევე ინფრასტრუქტურულად, გამოცდილებით და თავისუფლად შეიძლება მათ დააკმაყოფილონ სავალდებულო სერტიფიცირების მოთხოვნები. სხვა დანარჩენი კულტურები ჯერჯერობით რჩება ნებაყოფლობით სერტიფიცირების სისტემაში. თუმცა, რა თქმა უნდა, არ გამოვრიცხავ ბაზრის კვლევისა და მდგომარეობის შესწავლის შემდეგ გამოიკვეთება შემდეგი კულტურა, შესაძლებელია ეს სიმინდი იყოს, რომელიც ასევე გადავა სავალდებულო სერტიფიცირებაში. ამას გვიჩვენებს ბაზარი, გვიჩვენებს მდგომარეობა, როგორ წარიმართება სავალდებულო სერტიფიცირების პროცესში თვითონ ხორბლის კულტურის, ანუ ხორბლის კულტურა როგორ გაუძლებს ამ წნეხს და შემდეგ უკვე ბაზარი დაარეგულირებს ამ ყველაფერს. გასულ წლებში ფერმერებში ძალიან აქტუალური თემა იყო ჰიბრიდული სიმინდისა და ხორბლის ჯიშების მასიური შემოტანა ჩვენს ქვეყანაში და შემდეგ უკვე გავრცელება, რამაც არასახარბიელო შედეგებზე გაიყვანა ჩვენი ფერმერები. ახლა როგორ რეგულირდება, თუ მიეცათ მათ გარკვეული რეკომენდაციები, თუ რომელ ზონაში რომელი ჰიბრიდული ჯიშის სიმინდი უნდა დაითესოს? ძალიან კარგი შეკითხვა. აი ზუსტად ეს საკითხები გათვალისწინებული იქნა, როცა კანონი იწერებოდა და კანონი ასევე მოითხოვს ქვეყანაში გასავრცელებლად დასაშვები ჯიშებისათვის ეროვნული კატალოგის შექმნას. ანუ უნდა შეიქმნას ეროვნული კატალოგი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია.
ამ კატალოგში სწორედ ასეთი ჯიშები შევა, რომლებიც ქვეყანაში გაივლიან სასოფლო-სამეურნეო სარგებლიანობაზე გამოცდას ზონალობების მიხედვით. შეცდომა სწორედ ეგ იყო, რომ შემოვიდა გაურკვეველი, ჰიბრიდები იყო, რა თქმა უნდა, თავისი დასახელებებით და წარმომავლობით, მაგრამ ისინი არ იყო ზონალობას მორგებული. საქართველო კი მოგეხსენებათ, როგორი მიკროზონების ქვეყანაა და ძალიან მიკროკლიმატური პირობებია, მრავალფეროვანი სხვა კუთხეში. და ეს კატალოგში მოხვედრა, ჯიშის მოხვედრა სწორედაც ლოგისტიკის კომპანიის გავლის შემდეგ მოხდება. ანუ ჯერ უნდა მოხდეს ჯიშის გამოცდა სამეურნეო სარგებლიანობაზე ზონალობის მიხედვით, შემდეგ ეს ჯიში შევა კატალოგში. კატალოგში ადვილად შეუძლია ფერმერს დაათვალიეროს, ნახოს, შეარჩიოს მისთვის სასურველი ჯიში, როგორც მოსავლიანობით, ხარისხობრივი მაჩვენებლებით, ვეგეტაციის პერიოდის მიხედვით, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ხორბლის კულტურაში. და ზონალობას, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში იქ მითითებული იქნება, რომელი ზონისათვის არის ეს დარეგისტრირებული ესა თუ ის ჯიში. ადრეც არსებობდა ასეთი კატალოგი საბჭოთა დროს, მას დარაიონებას უძახდნენ იმ დროს და იქაც იყო მითითებული ზონები, რომ ესა თუ ის ჯიში რომელი ზონისათვის იყო დარაიონებული. სწორედ მსგავსი კატალოგი იარსებებს, დაწყებულია კიდეც მუშაობა კატალოგზე. სამუშაო ვარიანტი არსებობს, ეს იქნება ელექტრონული ვერსია, სამინისტროს ვებგვერდზე განთავსდება და ყველასათვის ხელმისაწვდომი იქნება. ანუ აღარ მოუწევს ფერმერს შემთხვევითი ჯიშის დათესვა. ძალიან ხშირია მაგალითად პირდაპირ მოსავლიანობას რომ უყურებენ, რომ აი 8-10-12 ტონას იძლევა გერმანიაში ეს ჯიში და პირდაპირ რომ ის ფერმერმა დათესოს მაგალითად შირაკში, ეს წარმოუდგენელია, იმიტომ რომ ის ევროპული ჯიშები, გრძელი ვეგეტაციის ჯიშებია ძირითადად, ახანგრძლივებენ ყვავილობის პროცესს, მთლიანად ვეგეტაციის პროცესს. შირაკში კი მოგეხსენება ძალიან ადრე იწყება ზაფხულის სიცხეები და პირიქით მოკლე სავეგეტაციო ჯიშებია საჭირო. ანუ ფერმერს ეს უკვე ხელთ ექნება კატალოგი, რომელიც საშუალებითაც აარჩევს მისი ზონისათვის როგორი ჯიში შეარჩიოს. მარტო მოსავლიანობაზე არ ექნება აქცენტი, თორემ მოსავლიანობას რო უყუროს, სულ ვერაფერს ვერ მიიღებს გრძელი სავეგეტაციო ჯიში, მაგალითად შირაკში. და ამიტომ ეს ძალიან კარგი საშუალება იქნება ფერმერებისათვის. დავუბრუნდეთ ისევ დღევანდელ რეალობას და იმ სიტუაციას, როდესაც ფერმერები გადამყიდველის კეთილსინდისიერებაზე არიან დამოკიდებული და მხოლოდ მათ სიტყვას ენდობიან თუ რამდენად ხარისხიანია მათი სათესლე მასალა, რომელსაც ფერმერი იძენს უკვე შემდეგ გასამრავლებლად. კიდევ ერთხელ ავუხსნათ ფერმერებს თუ რა შედეგების მომცემი იქნება სერტიფიცირებული თესლის შეძენა და რა განსხვავებაა ამ ორ შორის. სერტიფიკატი ეს პირდაპირ რეკლამისათვის იარაღია ხელში ფაქტიურად ბაზარზე. სერტიფიცირებული სათესლე მასალა გაცილებით ზვირად ფასობს, გაცილებით სანდოა, მათი რეალიზაცია არ უჭირს ფერმერს. და ასე რომ რეკლამას დღეს დიდი მნიშვნელობა აქვს. მოსავლიანობის თვალსაზრისით რამდენად არის განსხვავება? რა თქმა უნდა, დიდი განსხვავება, იმიტომ რომ არასერტიფიცირებული მასალა, რომელსაც სათესლე მასალას უძახდნენ და სინამდვილეში არ იყო, ეს იყო გადარჩეული ჩვეულებრივი რიგითი მოსავლიდან გადარჩეული მარცვალი, ის არც ჯიშობრივად იყო სუფთა, არც ხარისხობრივად მაღალხარისხიანი და შესაბამისად ფერმერი ზარალობდა. პირველ რიგში ფერმერი ზარალობდა და შემდეგ ეს ჯაჭვი, ზარალის ჯაჭვი უფრო შორს მიდიოდა. ამიტომ პირველ რიგში ფერმერისთვის არის ხელსაყრელი შეიძინოს სერტიფიცირებული სათესლე მასალა. მასალა, რომელსაც ახლავს დოკუმენტი, სადაც გაწერილია ყველა მისი მაჩვენებელი. აი უფრო კონკრეტულად მაგალითად რო ვთქვათ 1 ჰექტარ ფართობზე ვთქვათ ხორბლის შემთხვევაში რამდენი უნდა დაეთესა არასერტიფიცირებული ხორბლის შემთხვევაში და რამდენს მიიღებდა და სერტიფიცირებული შემთხვევაში რამდენს მიიღებს. დაასათესი რაოდენობა იგივე იქნება, მთავარია მისაღები. კი ბატონო, აი ეს დასხავება დაეთესა 200-220 კილო იგივეს დათესავს, მაგრამ ვთქვათ თუ ჩვენი მოსავლიანობა 1 ტონას ვერ შორდებოდა, ტონა ნახევარს ხორბლის შემთხვევაში, ხო? ხორბლის მოსავლიანობა. თან ზოგ შემთხვევაში იყო რომ მოსავალს იღებდა 3-4-5 ტონას, მაგრამ
იმდენად შერეული იყო იქ ჯიშები, რომ არც პურკომბინატებიც კი არ იბარებდნენ. ხვდებით, იმიტომ რომ იქ ზოგი მარცვალი სრულად დამწიფებულია, ზოგი საგვიანო ჯიში თუაში კიდე შერეული ჯერ ძისებრ სიმწიფეშია, ეს უკვე ფქვილის ხარისხსაც აუარესებდა, სწორედ ამიტომ იდგნენ პრობლემის წინაშე. ასევე ხარისხობრივი მაჩვენებლებითაც შემცველობით, წებოგვარას ცილების შემცველობა სხვადასხვა როცაა და ნარევია ჯიშებში, რა თქმა უნდა, უკვე იმის რეალიზაცია უჭირთ ფერმერებს. მოსავლის აღების მხრივაც, როცა სხვადასხვა ფაზაში მწიფდება შერეული მარცვალი, ხო, სხვადასხვა ჯიში, ერთი რო უკვე ჩაცვენას იწყებს, მეორე ჯერ დამწიფებული არ არის. ფაქტიურად უკვე ზარალობს ფერმერი. ერთგვაროვან სათესლე მასალას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მოვლის თვალსაზრისით, აღმოცენების თვალსაზრისითაც ერთგვაროვანია ნათესი. ერთ ფაზაში შედის სიმწიფეში და რა თქმა უნდა ხარისხობრივი მაჩვენებლებიც რაც უწერია იმ ჯიშს, სწორედ ის არის და არ არის რაღაცა ნარევი მიქსი. შესაბამისად, მოსავლიანობის განსაზღვრელი 70% არის ჯიში. მოსავლიანობაზე პასუხისმგებელი. დანარჩენი უკვე მოვლის პირობებია და რა პირობებში ჩააყენებს შემდეგ ნათესს. როგორ მოვლი, ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანია სერტიფიცირებული თესლის შეძენა თავშივე. ეკონომია იმაზე რომ არ იყიდოს სერტიფიცირებული თესლი და რაღაცა გაურკვეველი, მაგრამ დაბალფასიანი, ეს არის თავშივე განწირული მათი ბიზნესი, რომ ვერ მიიღებენ ისინი შესაბამის მოსავალს და პლუს ვერ გაყიდიან ისინი ისე როგორც მათ სურთ. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო, რომ იყავით დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი. წარმატებებს გისურვებთ თქვენ საქმიანობაში, მაყურებელს დავემშვიდობები მომავალ 4 შაბათამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.